Trafficking-ის პრევენციის მიზნით ბათუმში საინფორმაციო კამპანია დაიწყო. პროექტის მიზანია ადამიანით ვაჭრობის შესახებ საზოგადოების ცნობიერების ამაღლება, მოსალოდნელი საფრთხების შესახებ მათი ინფორმირება და რისკების თავიდან აცილების საშუალებების გაცნობა. პირველი საინფორმაციო შეხვედრა ადვოკატთა ასოციაციის ოფისში გაიმართა. მას სხვადასხვა უმაღლესი სასწავლებლის სტუდენტები დაესწრნენ. ვაცნობიერებთ რა რისკ რეგიონს წარმოადგენს აჭარის რეგიონი ტრაფიკინგის კუთხით, კერძოდ სექსუალური ექსპლუატაციის კუთხით და აქედან გამომდინარე სწორედ დღეს დაიწყო აჭარის რეგიონში ფართომასშტაბიანი პრევენციული ღონისძიებები, რაც მოიცავს საზოგადოების ინფორმირებულებას ტრაფიკინგის დანაშაულის საფრთხეების, თავის დაცვის საშუალებების, სახელმწიფოს მიერ შეთავაზებული სერვისების შესახებ და ასე შემდეგ. ანუ სამწუხაროდ დღევანდელ რეალობაში ხშირია შემთხვევა და საკმაოდ პრობლემატურია თემა ტრაფიკინგი. არაერთი შემთხვევა ვიცით იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ ხდებიან ადამიანები ტრაფიკინგის მსხვერპლები. შესაბამისად, მე მიმესალმები ამ სახის ტრენინგებს, ვინაიდან საჭიროა ვიყოთ ახალგაზრდები ინფორმირებულები, გავაცნობიეროთ პრობლემა, რათა შემდგომში ჩვენ თვითონ არ შევიქვნათ ამ ტრაფიკინგის მსხვერპლები და შესაბამისად ვეძიოთ მისი პრევენციის გზები.